მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი ქადარია და დღეს ჩვენ შემოგვთავაზებთ თევზაობას ჭენ წყარში. ნარაზენში არის ესეთი სოფელი, სადაც არის თევზაობის ძალიან საკაიფო ადგილები და მე მგონი უნდა იზრდეს რა ქაშაპები რა. იქაც ქაშაპებს ფიქრობ ან და კიდე შეიძლება შუკა კიდე იზრდეს, არ არის გამორიცხული, მაგრამ უფრო ქაშაპებს ვფიქრობ მე იქ. ვნახოთ თუ იქნება ჩარტყმა და ეგ, ანუ თუ ჩაარტყამს რამე ისა თუ იქნება, ეგრევე შემოგთავაზებთ ვიდეოს გადავიღებ და დღეს თან კიდე ის არ მომაგ, იმიტომ რომ ბაბუა ჩემთან ერთად მოვდივარ სათევზაოდ და ის არ მომაგ ეხა არ იყოს სიტუაცია მაგის რომ წამომეღო ის კამერის დასამაგრებელი რაღაც საბანაოს კიდე მივდივარ და მაინც განახებთ მე თევზს რასაც დავიჭერ ყველაფერს მაინც შემოგთავაზებთ. და გთხოვთ მეგობრებო რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, რათა უფრო უკეთესი ვიდეოები შემოგთავაზოთ და რამენაირად ვეყიდე კამერას კიდე და შემოგთავაზებთ ხარისხიან, უფრო ხარისხიან კარგ ვიდეოებს. დიდ მადლობას გიხდით რათა იმ ვიდეო რო ფოტო რო დავდევი მე ქაშაპები რომ მქონდა დაჭერილი ერთი პატარა და ერთი დიდი, მაგრამ ძალიან ჩემთვის ვიძახი მე მაგას, ჩემთვის ძალიან დიდი ნახვა დააგროვა მაგ ვიდეომ და დიდ მადლობას გიხდით, ძალიან მიყვარხართ ყველა და გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და დაალაიქოთ, რათა უფრო კარგი ვიდეოები შემოგთავაზოთ. მიყვარხართ ყველა. ქაშაპუნა. ქაშაპუნა მეგობრებო. ოხ, რა მოვა?